ნახოთ აი ხამ როგორ შეასრულებს ამ დარტყმას სიმედი გვაქვს რომ კაში სწავა და მეტოქისტვის ხიფათის მომტანი იქნება აი აღსანიშნავია ბაქრაძის ხლა ესეთი ეშმაკური თამაში კელიჩია ჯერაბურტი არა და პირისპირ გადიოდა ვონიკოკო ნახოთ დაგრიალაშვილი დარტყმა კარში და ეს არის გიორგაძე მოიგერია ბურთი, მაგრამ რატომ გას შეგუდა ეს შტაბის ტილიმან შეება რომ ბურთი შეება გადადიოდა კიდევაც. ახლა გამოიძი. ხოჯმა დააყენა ახლა ცოცხალი გედელი 9 ამარზე, ცაცკრიალაშვილი, ნახოთ პირველ ტაიმში მან დაარტყა მეკარე მოიგერია, ნახოთ. რაში დარტყმა და გოლი! გოლ გენაცვალე. შესანიშნავი გოლი ვიხილეთ, ახლა შესანიშნავი გოლი. რადი ცაცკრიალაშვილის. მიერ შესრულებული ულამაზესი დარტყმა ცხრიანში გაიტანა ახლა. დაწრიალაშვილმა შეხვედრის 71 წუთი. ანგარიშია მეცხოთან შეხვედრაში დაწრიალაშვილმა ანგარიში უკვე მეხუთე წუთზე საჯარიმო დარტყმით გახსნა. საკმაოდ კარგად ასრულებს საჯარიმო დარტყმას. საკითხავი ის არის, ხო საჯმა დააყენა თუ არა 19-ზე რაღაც საეჭოა ეს 19-ზე იდგეს კედელი. დაწრიალაშვილი. დარტყმა მეკარე მოიგერია. მორიგი დარტყმა ფალავანდაშვილის კლავ მეკარე მოიგერია. ამჯერად უკვე დაეუფლა ბურთი. უაი უკვე ვიხილეთ ჩვენ კარის მიმართულებით ორი დარტყმა. ორივე შემთხვევაში მეკარე ჩაერთო. ფალავანდაშვილია ბურთთან. შასი? გოლია. დარტყმა და მეკარე კარგად ითამაშა ახლა. გიორგი ცაგარიაშვილი ნომერი 11. ჩინებული გოლი ვიხილეთ ახლა რატი ცაცხერაშვილის შესრულებული აი მესამე ჯარიმა კიდევ ერთი ლამაზი გოლი ცაცხერაშვილის შესრულებით შეშე 70 ჩაწოდა და 3-1 3-1 არა თამაშ გარემ მდგომარეობა დააფიქსირა დასათმანდა მზადები ხაცაცკრიალაშვილი დინამოსთან შეხვედრაში მან დაახლოებით ორჯერ სამჯერ დაარტყა დინამოს და კარის მიმართულებით და საკმაოდ სახიფათოდ და იმედი გვაქვს რომ ამჯერადაც მის დარტყმული უზგეთეთ მეკარე ის ირაკლი მურუსიძისთვის სახიფათო იქნება ნახოთ აბა მიდინოთ შეხვედრის მეოთხე წუთი დაწრიალაშვილი ასრულებს საჯარიმო დარტყმას და კარში დაარტყმა და შესანიშნავი გოლი გაიტანა შესანიშნავი წვლილი წინ ტყუასელს კარგად იხსნება ეხა ჟიშკარიანს შეაყოლა ბურთი ეხლა ჟიშკარიანს შეუყოლა ბურთი წინ ტყუასელმა ამ უკანასკნელმა 1 მეტოქე მოატყუა იქ ტყუასელის მისამართ გადაცემა კარში დაარტყმა მოიგერია მცველმა ჟიშკარიანიც არიალ კართან იმყოფება ეხლა რატი ცაცკრიალაშვილი და 3-2 მეორე გოლის ავტორი მესამე გოლის ავტორი რატი ცაცკრიალაშვილი რომელმაც ამ შეხვედრაში პირველი გოლი გაიტანა მაშასე 3-2 შეხვედრის გოლი ბიჭო ალან